Colaferi, argațani martar, atât cum da, ca cu vizele de ceta, magram colaferi, am copiat ativo, hai să plebam mucța. Ești kibirian indro, romerciț, da, la gimen, colam situația, sa se simțe ca un ițeus, a se minda druid, mi s-ar gheu lodam, nu martam, harebs, rom colam, tavișe, vicaot, și de obicei este stabil de obicei. Am dulat arari sota, hoti sa titan, este dazabul, șehvedraze, facteurat. Sakmiani șehvedra iqo zalean, ara marto me var qmaqopili am shtevandeli shekhvedit. Qmaqopili aris chveni muslimi zmebits. Da fakturat shetakhmeba davitsqet am sakmis. Mtavroba maiqo erti qpira, imisats ro dokumentarulat moagvaros is sakitqi rats uqe chven didi khnis gakhebroli kona anu khedvelobashi mak sharshandeli. Sakitqi rodesats chven fakturat shetakhmebuli iqavit ro ორმოცდაათი ათასლარს ბიუჯეტიდან გამოყოფდით და ჩაურიცხავდით მათ სახლის შესაძლებლად, სადაც გააგრძელებდნენ ლოცვას. ესწრებოდა ბატონი მამუკა ჩვენი რეგიონის მოფთი, რომელმაც ბოლოს თავის ხელმძღვანელებთან ხაზლი კონსულტაციის შემდეგ დაგვთანხმდა, გადაწყვიტეს, რომ მათ ჩაურიცხავთ ფულს და შემდეგ ისინი შეუძენენ სახლს. იჯარეცია საუბარი. დიახ, იჯარეცია საუბარი, სადაც მათ უკვე შერჩეული აქვს სახლი. ამ ხნის განმავლობაში, ამ ერთი კვირის განმავლობაში შევწაფთ ჩვენ, რომ მრევლს უთხოვთ და მოუწოდებთ, თუ მათთვის ეს ძალიან ისეთი უხერხული მომენტი არ იქნება, რომ თავი შეიკავონ მასიურად იქ მისვლას. იქ, სადაც სახლია, საკულტო ნაგებობა ხომ არ შეიძლება რომ იყოს. ამაზე იყო პრობლემა, თორე ლოცვით არავინ არ უცდი. ჩვენ შორის რაც არის ყველაზე ცუდი, უნდობლობა არსებობდა, დღეს ამ უნდობლობას ერთი სიტყვით ესე რომ ვთქვათ, ფთა ჩამოვტეხეთ და როცა ყველა პირობას ერთი მხარეს და მეორე მხარეს შეასრულებს, მერე ყველაფერი ადვილია. ქვეყანაში გვაქვს კონსტიტუცია, რომელიც თავისუფლად გვაძლევს საშუალებას, რომ ნებისმიერ ადგილზე შევასრულოთ ლოცვა. ეს არ არის აკრძალული. ჩვენი დღევანდელი დათმობის ერთგვარი ნაწილიც ეს იყო, რომ ჩვენ შევძლოთ ადამიანებს შორის ურთიერთობის ჩამოყალიბება. უნდა მოუწოდო ყველას ორივე მხარეს მრევლს, რომ თუნდაც ამ პარასკევს თავი შეიკავონ სწორედ აქ მისვლაზე, ამ ტერიტორიაზე. ლოცვა სავარაუდოდ შესრულდება, სავარაუდოდ შესრულდება, იმიტომ რომ ლოცვის პრობლემა არ არის, რადგან სახელმწიფომ გითხრა, რომ ერთკვირიანი ვადა სჭირდება მას, რომ დაალაგოს ეს თემა. ის ვალდებულებას იღებს, რომ დაალაგებს მართლმადიდებლებთანაც, დაალაგებს თვითონ სახელმწიფოს თავისი, ანუ რა პირობით უნდა მოხდეს ამ ყველაფრის საბოლოო შედეგები. ჩვენ რა თქმა უნდა მომხრევართ იმისა, რომ არ იყოს ვთქვათ დაძაბულობა, განცდა იმისა, რომ აი ვიღაცამ წააგო, ვიღაცამ მოიგო. ეს ჩვენ ყველა ქართველები ვართ და შესაბამისად ვცდილობთ, რომ ამ ქვეყანაში სტაბილურად და მშვიდობიანად ვიცხოვროთ. მე როგორც საქართველოს პარლამენტის წევრი არ დაუშვებ იმას, რომ ვინმე ლოცვა შეუშალო, ვინმე შეუშალო ხელი. ის რაც მოხდა არ იყო ნამდვილად სასიამოვნო ფაქტი, არ იყო სწორი დამოკიდებულება იმ ადამიანებისა, რომლებმაც პრაქტიკულად ძალიან სერიოზული შეურაცხყოფა მიაყენეს საკუთარ მეზობლებს, ასე ვიტყოდი, არა განსხვავებული წვენის ადამიანებს, ხოლო საკუთარ მეზობლებს მიაყენეს პრაქტიკულად შეურაცხყოფა. თუმცა სახელმწიფოისთვის ვართ, სახელმწიფო იმისთვის ვართ, რომ არსებული პრობლემები მოქალაქეებისა მოვაგვაროთ სამართლებრივ ჭრილში. არ დავჩაგროთ არც ერთი, არც მეორე მხარე და არ მივცეთ საშუალება იმას, რომ აი ყოველდღიური რაღაც ჩოჩქოლი იყოს და ყოველდღიური არასტაბილურობის განცდა.